ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ესეთი შეხედვით ჩანს. გაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეა სიჭინავასთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. Საღამშიდობისა. ჩვენ ხშირად გვესმის არგუმენტი თუ რატომ ხარჯავს მთავრობა დიდფულს მასშტაბურ და პომპეზურ ღონისძიებებზე. რატომ იპატიჟება საკმაოდ ძვირი ჰონორარების მქონე ვარსკვლავებს, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის იმიჯი და რეკლამა, რომ რაც შეიძლება მეტმა უცხოელმა ბიზნესმენმა ინვესტიცია ჩადოს ქვეყანაში. მაგრამ რამდენად საკმარისია ამ ყველაფრისთვის ბათუმში ბოჩელისა და დომინგოს შესრულებული არიები ცოტა რთული დასაჯერებელია. მით უმეტეს, როცა ქვეყანას აქვს ერთი გახმაურებული საქმე, რომელიც შესაძლოა უფრო სკანდალურიც გახდეს. ებრაელი ბიზნესმენების რონი ფუქსისა და ზევ ფრენკელის დაკავებას ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი გამოეხმაურა, მანამდე პირადად ამ საქმით ისრაელის პრეზიდენტი დაინტერესდა უცხოურ მედიაში საქართველოსთან დაკავშირებით კი სულ უფრო ხშირად ისმის ეპითეტები საქართველო მაფიის სახელმწიფო, საქართველოს მთავრობის პროვოკაცია. არ ვიცი ასეთი სახის პიარი რამდენად ჯდება მთავრობის სტრატეგიაში, მაგრამ ებრაელი ბიზნესმენების საქმე უკვე პოლიტიკოსების ოფიციალური განცხადებების მიზეზი რომ გახდა, ეს ფაქტია. რამდენად მიმზიდველია საქართველო უცხოელი ბიზნესმენებისთვის და იმოქმედებს თუ არა ებრაელი ბიზნესმენების საქმე ქვეყნის იმიჯზე, რომლის პრემიერ-მინისტრის პირად სტუმრებს მოკრთამის ფაქტზე აკავებენ. გია ხუხაშვილი და პაატა შეშელიძე ერთმანეთის პირისპირ მევარ თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშასაც თქვენ უყურებთ არგუმენტებზე, ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ახალი ეკონომიკური სკოლის პრეზიდენტი ბატონი პაატა შეშელიძე, დამოკიდებელ ექსპერტთა კლუბის წევრი ბატონი გია ხუხაშვილი. საღამშვიდობისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. დამეთანხმებით, ალბათ ებრაელი ბიზნესმენები საკმაოდ რეზონანსულია და ხმაურიანია, ეს პროცესი მიმდინარეობს დღესაც. დღეს საქართველოს პრეზიდენტის პრესპიკერმა, ასე ვთქვათ, კომენტარი გააკეთა იმაზე, რომ კომენტარს არ აკეთებს პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ჯერჯერობით იქიდან გამომდინარე, რომ მიმდინარეობს სამართლ პროცესი, მაგრამ უცხოური მედია საკმაოდ აქტიურად ინტერესდება ამ ფაქტით. მე კონკრეტულ დეტალებს, რა თქმა უნდა, ახლა არ ვითხოვ ჩემი სტუმრებისგან, რომ კონკრეტული ფაქტიც გავაანალიზოთ. კი ბატონო, თუ გინდათ გავაანალიზოთ ეს ფაქტიც, მაგრამ საერთოდ რამდენად საგანგაშოა თვითონ ფაქტი ქვეყნის საგარეო იმიჯისთვის, მით უმეტეს, როდესაც ჩვენი მთავარი, ესე ვთქვათ, პრიორიტეტი არის, რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია ჩაიდოს ქვეყანაში, რომ განვითარდეს ქვეყანა. ბატონ გია, თქვენ რა იცით ამ საქმის შესახებ? Ну, ალბათ იმდენი რამდენიც ყველამ და ცოტათი მეტი, იმიტომ რომ დაახლოებით ვიცი რა არის პრედისტორია ყველაფერი ამის. იმ პერიოდში გარკვეული პირდაპირი არა, მაგრამ ერების შეხება მქონდა იმ ამბებთან, რაც ხდებოდა 90-იან წლებში ამ კომპანიის ირგვლივ. აქედან გამომდინარე, ну, საერთოდ უპრეცედენტო ფაქტია, რომ პოლიტიკოსები, ხა შენი ქვეყნის თუ უცხო ქვეყნის სამართალ წარმოებაში ერევიან. ხო, წარმოუდგენელი რამეა, როდესაც უცხო ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი ანუ პოლიტიკურ თემად ხდის, ესე რომ ვთქვათ, მიმდინარე სასამართლო პროცესს. ხო, ამით ფაქტიურად ის ცალსახად ამბობს, რომ მის ისრაელის მხრიდან ეს საქმე განხეულია წმინდა წყლის პოლიტიკურ საქმედ და არა, ესე რომ ვთქვათ, კონკრეტულ სისხლის სამართლის დანაშაულად. ხო, ანუ შეიძლება ისრაელის მთავრობისთვის ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის თითოეულ მოქალაქეზე ზრუნავს, მაგრამ თუ დანაშაული ჩაიდინეს ამ ეს წარმოუდგენელი რამ არის, რომ ეს თი რაღაცა ხდებოდეს, ხო, რომ უცხოელი თუ ის არ არის 100% დარწმუნებული, მით უმეტეს საგარეო საქმეთა სამინისტროს ხაზით ესეთი კატეგორიული იყოს, ხო, ეს იმიტომ რომ ეს არის პირდაპირი ჩარევა სამართალ წარმოებაში. მე ვეცაც გეტყვით, ისრაელის ხელისუფლებას კი არა, მარტო იმას კი არა აქვს, ესე რომ ვთქვათ, კატეგორიულად ჩაურევლობის და ვალდებულება, ხო, არამედ ჩვენ ხელისუფლებასაც, ხო, ჩვენ ხელისუფლებას არანაირი უფლება არ აქვს და რაც არ უნდა მიმართოს ეხა ისრაელის ხელისუფლებამ საქართველოს ხელისუფლებას, ძალიანაც რომ მოინდომოს და უშოთ ხელისუფლებამ, რა უფლება აქვს მას ჩაერიოს სამართალ წარმოებაში, ხო? მაგრამ სამწუხარო სამწუხარო, ხო, და აი ზუსტად ამაშია მთელი სკანდალი არის ამაში, ანუ პრობლემა ზუსტად ეს გახლავთ, ხო, რომ ისრაელის ხელისუფლება იცი ჩვენ ვირათ, რომ პრინციპში საქართველოს ხელისუფლება ერევა და პრინციპში თუ ჩვენ გავიხსენებთ იმ ბოლო რეიტინგს, რომელიც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის
ეგიდით გამოქვეყნდა და საკმაოდ ხრმაკვლევაა ძალიან ბევრი პარამეტრი, სადაც ერთ-ერთი პარამეტრი არის სასამართლოს დამოუკიდებლობა და 129 ქვეყანაში 104 ადგილზეა საქართველო, ნუ აძლევს ისრაელი ამ უფლებას თავის და როგორც ჩანს არ მხოლოდ ისრაელი მისცემს მალე, ხო? ანუ ისრაელის ხელისუფლებამ თქვა, რომ ეს ადამიანები არიან პოლიტპატიმრები. ცალსახად ამ მომართვით დააფიქსირა, რომ პოლიტპატიმრები არიან და ფაქტურად მოითხოვა გათავისუფლება ყოველგვარი სასამართლოს და ესე ვთქვათ იმის გარეშე, ხო? ანუ მაგრამ ჯერ სასამართლო პროცესი მაინც მიმდინარეობს, გამოძიება მიმდინარეობს, საქმე გამოდიოდა ცოტა რთულია. ხო, თუ გაინტერესებთ შინაარსობრივადაც შემდგომში ალბათ კი ძალიან რთული იქნება ამის ყველაფრის ახსნა, იქით გამოდიოდა რომ ძალიან ჩახლართული საქმეა, ცოტა რთული გასაგებია ბევრისთვისაც, მაგრამ მაინც შევეცდებით. მე მანამდე ბატონ პაატას ვკითხავ მას რას მენია ამ საკითხთან დაკავშირებით. ცოტ ძალიან ნადრევია ჩვენ რომ შევაფასება გავუკეთოთ ამ მოვლენას. მე მაქვს ძალიან მწირი ინფორმაცია, მაგრამ გაგიზიარებთ. პირველი ის რაც ჩანაწერები, რომელიც აშკარად ადასტურებს, რომ იყო ქლამი შეთავაზება, ანუ რაღაც საფუძველი ამ ადამიანების მიმართ სასხლის ამთლის საქმეა აღზრულიყო არის. მეორე, ერთ-ერთი დაკავებულთაგანი არის აქტიური პოლიტიკოსი ისრაელში, ამიტომ მე არ გამეკვირდება, რომ მას ქონოდა საკმარისი გავლენა, რომ მის დასაცავად რომელიმე პოლიტიკოსს მოამოიო. პოლიტიკოსი, არ ვიცოდი პოლიტიკოსი. მესამე, ჯერთი ის ხო განცხადება ნაჩქარები იმათ იმ მხრიდან, რომელიც მე აღარ გამეორებულა, ასე ვთქვი, დაჟინებული რამე მოთხოვნა, რომ გინდა თუ არა ეს გადაიხედოს, რომ შეიცვლება ისრაელისა და საქართველოს ურთიერთობა და რაღაც ესეთი წრილში ამას არ გაუჟღერებია. ასე რომ მე მგონი, რომ მოდი ჯობია ღრმად გუშინ მოყვა, ასე ვთქვათ, გუშინ ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი თავის კოლეგას ოფიციალური წერილით მიმართავს, რომ გაათავისუფლონ, ესე ვთქვათ, მოქალაქეები, ორი მოქალაქე, რომელიც არის დაკავებული, შეწყდეს მათი სისხლის სამართლის დევნა, ასე ვთქვათ. გასაგებია, მაგრამ კიდევ ერთხელ ამ რას მოყვა, ხო? მე ახსენე, რომ ჩემი აზრით ერთ-ერთ დაკავებულს აქვს საკმარისი გავლენა, რომ თავისი ინფორმაცია თავისი სიმართლე მიაწოდოს და გავლენა მოახდინოს, მაგრამ ეს არის ამ გავლენის შედეგი, რაც ჩვენ ვნახეთ. კი ბატონო, მეორე სხვანაირად. ვერთ ეს შეუძლებელია რომ მომხდარიყო. პარალელი რო გავაკეთოთ, ძალიან მეორე საქმეა ქართული მოქალაქეების მიმართ სხვადასხვა ქვეყანაში. სხვადასხვა დანაშაულზე და ჩვენი მთავრობა საგარეო საქმეთა სამინისტრო ვიღაც ხალხი აკონდა ერევა და ცდილობს რომ დაეხმაროს, ხო, როდესაც როგორ ერევა ბატონო პაატა, რომ აი ეს ითხოვს ხოლმე გაათავისუფლოს. რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, არა, სხვადასხვა ფორმით, იმ ფორმით, რომელიც მან შეუძლია და ხედავს რომ ძალა ხელი ეწიფება, რა თქმა უნდა, ესე არა. და რა შეიძლება დეტალს ფორმატ რო წავიდეთ, რამდენად სამართლიანი იყო იმ ადამიანების მოთხოვნა, იმ 100 მილიონი თუ რაც არის. კი ბატონო. ეგუკეთს ქართული საკითხი, ამ ისტორია თუ შეიძლება. კი, ამასაც დავუბრუნდებით. ანუ აქ მე მინდა ორი რამე გავყო. იმათი აბსოლუტურად გეთანხმები და გასაკუთრებით რასაც ისინი ეთხოვენ და რაზეც ისინი არიან დაკავებული. ანუ ერთი არის კანონიერია ის, რაც ისინი ეთხოვენ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კი, ჩაოლებრივი მოვლენაა ეს, როდესაც ბატონ პაატა ამბობს, როდესაც დაუშვათ, მე უბრალოდ მაინტერესებს რამდენად არის მიღებული ფორმა, შეიძლება ეს გვსმენია საქართველოში, მაგრამ რომ გარკვეული ადამიანები ნეპოტიზმით ახდენდნენ გარკვეულ წილად, ისე ვთქვათ, ზეწოლას პოლიტიკოსებზე, რომ შემდეგ მათ საერთაშორისო სკანდალის სახე მიაღებინონ ამ ფაქტს. როდესაც ლაპარაკია, ვთქვათ, კოალიციური მთავრობის წევრი პარტიის აქტივისტზე და რაღაც ესეთ სიტუაციებზე შეიძლება იყოს. კი ბატონო, რომელია ეს პოლიტიკოსი? მე არ მსმენია უკაცრავად, შეიძლება რაღაცა გამოჩნდეს და საუბარი, მე არ მსმენია მისი პოლიტიკოსობის შესახებ, სიმართლე გითხრათ, ის 90-იანი წლებიდან საგარკვეულ საქმიანობას 90-იანი წლების დასაწყისიდან ეწევა უკვე საქართველოში და ძალიან დაახლოებული პირია შიმონ პერესთან. მე რამდენადაც ვიცი. რა არის, იცით, ეს გადაჭარბებულია ყველაფერი ეს, ხო, ყველაფერი რო შიმონ პერესთან, ეხა ისრაელი ჩვენგან განსხვავებით სამართლებრივი სახელმწიფოა და იქ ეგრე არ ხდება, რომ რაღაც გავლენებით და პირადი ურთიერთობებით თუ არ დარწმუნდა პოლიტიკური მხარე, რომ ესე რომ ვთქვათ, აქ რაღაც არ არის წესრიგში, ხო, იქ საკუთარი შვილიც რო იყოს, ვერავინ ვერ გაბედავს იმ განცხადების გაკეთებას, თუნდაც ჩიგა პოლიტიკური თვალსაზრისით რა განცხადებაც გაკეთდა საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან ისრაელის, ხო? ერთია, როდესაც შენ იცავ შემოქალაქეებს სოფლის ყველა კუთხეში და ეს არის სამართლებრივი, წმინდა სამართლებრივი დაცვა, არავინ არ უნდა მიატოვო, ბუნებრივია. და კატეგორიული განცხადება კეთდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დარწმუნდი, რომ საქმე ატარებს პოლიტიკურ ხასიათს. კი, გასაგებია, რომ ის რო ყოფილიყო ვიღაც სხვა,
ვიღაც ხვა, ვიღაც მარტივი ტიპი, უბრალოდ ისრაელის მარტივი ადამიანი, ისრაელის მოქალაქე. შეიძლება უბრალოდ გაჭირვებოდა თავის ხელისუფლებასთან მიტანა ამ საქმეს. უბრალოდ მისი წონა, ამ ბიზნესმენის წონა, იქონია ის ესე რომ ვთქვათ, გავლენა, რომ უფრო სწრაფად მივიდა ინფორმაცია ისრაელის ხელისუფლებამდე და მეტი არაფერი, იმიტომ რომ არასამართლებრივი ეგეთი რაღაცები ისეთ ქვეყნებში როგორც ისრაელია, ხო, არ ხდება, რომ ვიღაცა ეხა რაღაც ზეწოლა ან გავლენა ან ვიღაც ბიძაშვილია და მამიდაშვილია და ბატონია, პოლიტპატიმრების სტატუსი ცოტა გადაჭარბებული ხო არ გაჩვენება კიდე გამოდიდა არსებობს სტატუსებულება და თქვა რომ ნახეთ როგორ დიდი ბოდიშით მე არ ვამბობ სტატუსს, მე იმასაც არ ვამბობ, რომ ეს ხალხი მართლები არიან, მე ლაპარაკობ სულ სხვა საკითხზე, მე ვაძლევ კვალიფიკაციას თუ რა კონტექსტი იგულისხმება ისრაელის საგარეო საქმეთა სამინისტროს კონკრეტულად განცხადებაში. ხო, კონკრეტულად. ბატონო, მე შემიძლია მოგიყვანოთ, კი ბატონო, მე მაქვს, ეს არის გუშინდელი განცხადება, როდესაც ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრმა ქართულ კოლეგას მიმართა ოფიციალური წერილით. და ამ წერილში ნათქვამია, რომ შეწყდეს, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლის დევნა მოქალაქეებზე, რადგანაც ისინი არიან გაუფლება აქვს დიდი ბოდიშით. მას კი არა, ვაშაძესაც არა აქვს ამის უფლება. ვაშაძე მეხა ძალიან ცრუ მოინდომოს, როგორ უნდა მიმართოს სასამართლოს, რომ შეწყვიტეთო, ხო? ამ ვაშაძეს პრეზიდენტსაც არა აქვს ამის უფლება, ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტს, რომ ესე უხეშად ჩაერიოს სამართალ წარმოებაში, ხო? და ესეთი მომართვა აკრეგეთ ტექსტი იყო. კი ბატონო, ფუქსისა და ფრენკელისთვის წაყენებული ბრალდებები გამოგონილი ია და არანაირი მტკიცებულება არა აქვს. ის ფაქტი რომ საქართველოს ხალხი გამოგიელი რამეა, ხო, ესე იგი, არა, ვიდეო კი ვნახეთ, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, ხო, ანუ ის ფაქტი რომ ის საქართველოს ხელისუფლება მებრალი ბიზნესმენები ჯერ მიიწვია და შემდეგ დააკავა, შესაძლოა არ ქვეყანას შორის ურთიერთობის გამართვაში მნიშვნელოვანი დეპლასირება. ეს უფრო აი პროდუქტიული რო იყოს ჩვენი საუბარი, ეს თემა შედგება ორი ნაწილისგან. პირველი, ესე რომ ვთქვათ, თუ ვივარაუდებთ, რომ ამ საქმის პრედისტორია იყო, ესე რომ ვთქვათ, რონი ფუქსის მიერ 100 თუ რაღაც მილიონი, 97 მილიონი უფრო ზუსტად, ნუ 100 მილიონამდე თანხის მოგება სასამართლოში და ვიღაცა საქართველოში, ესე რომ ვთქვათ, რომ წარმოვიდგინოთ, რომ გაუჭდა აზრი, რომ მოდი მე ხა ამას დავიჭერ და დავაწერინებ, რომ უარი თქვა სამფულზე და ასე შემდეგ, თუ ესეა, ეს არის წარმოუდგენელი რაღაცა, ხო, ეხა მე რომ მკითხოთ, რამდენადაც ვიცნობ მე ამ ისტორიას, რა თქმა უნდა 100 მილიონის მოთხოვნა რონი ფუქსის მხრიდან, ნუ ჯერ ესეთი ეს ფული არ არის ჩვენი პრეზიდენტის გადასახდელი, ეს ჩემი გადასახდელია, ხო, და აქედან გამომდინარე მე მაწუხებს ეს ყველაფერი და მე ვთვლი, რომ საქართველოს სახელმწიფოს ეს ფული გადასახდელი არ აქვს. ე მარტო იმიზეა, რომ რა მოხდა ეს უფრო დეტალებში რო აგვარკვევთ, კარგი იქნება. ხო, ეს იყო უბრალოდ, იყო კონტრაქტი დაიდო თავის დროზე 90-იანი წლების შუაში დაიდო კონტრაქტი, რომლითაც საქნავთობის მხრიდან გარკვეული ესე რომ ვთქვათ, დელეგირება ხდებოდა ძალიან ბევრი უფლებების, ხო, ამ კომპანიაზე. ეს კომპანია არისო, ხო, ანუ ეს კომპანია არისო, ის კომპანია, რომელზეც და საერთოდ არც ერთ კომპანიას მთელი შენი ესე რომ ვთქვათ, ენერგეტიკული სტრატეგია ხელში არ უნდა ჩააბარო და ეს კონტრაქტი თავისთავად იყო დანაშაულებრივი, ჩემის აზრით, მაგრამ დანაშაულებრივი იყო ქართული მხრის მხრიდან პირველ რიგში და მე ძალიან მაინტერესებს ქართული მხრიდან ხელმომწერებზე რატო არ ახსენებს გეუბნებს დღემდე რატო არ გეუბნებიან და რატო არიან დაჩუმებულები, ვინ მონაწილეობდა ყველაფერ ამაში, ვინ მონაწილეობდა თქვენ როგორ აი ინფორმაცია ზენეთ, ვიც იყო მაშინ ამ დარგის ხელმძღვანელობაში? კი ბატონო, და თქვენ ფიქრობთ, რომ დღევანდელი ხელისუფლება მე არ ვიცი, მათ საერთოდ ხმას არ იღებენ და ანუ მე არ გამოურიცხავ, ეხლა ყველაზე წარმოუდგენელი სცენარი რო ვთქვა, თქო, ყველაზე წარმოუდგენელი მოიგო რონი ფუქსმა 100 მილიონი, იმიტომ რომ ფორმალურად ის მართალია, მას ჰქონდა კონტრაქტი შეუწყვიტეს არგუმენტაციის გარეშე ამ ადამიანს, მან დათვალა გაშვებული მოგება, ამ შემდეგ შეიტანა არბიტრაჟში და არბიტრაჟმა გამოიტანა სამართლებრივად გამართული გადაწყვეტილება. სხვა საკითხია, რომ ეს კონტრაქტი თვითონ იყო მაშინ თავის დროზე, ესე რომ ვთქვათ, რაღაც გარიგების შედეგი. აი ეს არის პრობლემა, იგდევს პრობლემა და არა აქ. აი ამ გადასახადიდან უცხო დაამთავრებ ორი სიტყვით, ხო? ანუ ფაქტიურად ჩვენ დღეს გვაქვს სურათი, შეიძლება ვიღაც მოუვიდა აზრად ესეთი რაღაცა, მოდი ეხა მე ამას ჩამოვიყვან, რაღაცას იქ ჩავწერ, დავიჭერ და დავაწერინებ და უარს ვათქმევინებ ამას მილიონზე, როგორც ბევრი გვინახავს, ესე რომ ვთქვათ, საპროცესო შეთანხმებით, რომ დედას გაჩუქებ, მამას გაჩუქებ, ყველაფერს გაჩუქებ და კიდე მადლობას რომ ეუბნებიან, ხო? ანუ წარმოიდგინეს, რომ რონი ფუქსი ხელს მოაწერდა ესეთ სცენარზე. ამ კაცმა არ მოაწერა ამაზე ხელი.
აი პრობლემა რაშია. და დღეს ჩვენი ხელისუფლება ჩემის აზრით არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ჩვენ ამბობთ ხელისუფლება პროვოკაციაზე წავიდა, ბატონო გია. არის ის თუ დასტურდება ის რომ პრემიერ მინისტრმა მოიწვია და თუ ეს ნამდვილი მე არ ვამბობ ამას, მე ყველაზე წარმოუდგენელ სცენარზე ვლაპარაკობ. მე არ ვამბობ რომ ეს ესეა. მაგრამ წარმოუდგენელ სცენარი ვთქვა. დაკავებულების ადვოკატი აცხადებს რომ მას ჰქონდა ოფიციალური მიწვევა პრემიერ მინისტრმა მოიწვია. თუ მოიწვიეს ოფიციალურად ეს ადამიანი საქართველოში და ეს საუბარი მოყვა ამ მოწვევას და იმ ადამიანს, რომელსაც ეს ხალხი ელაპარაკებოდნენ, ჰქონდა ესე რომ ვთქვა, უფლება მოსილება შესაბამისი პრემიერ-მინისტრისგან მინიჭებული და ამის დადასტურება მოხდა არა ჩვენ სასამართლოში, არამედ ნებისმიერ სხვა სასამართლოში, ხო? ეხა ეს იღებს ძალიან წარმოუდგენელ სახეს იღებს ყველაფერი, ყველაფერი კონკრეტულად. ხო, რა ეს ყველაფერი უნდა გავირკვეთ? ჩვენ მე არ ვარ სახეზულები ბოლომდე. მე ზუსტად ამიტომ ვთქვი, ეს არის ყველაზე წარმოუდგენელი სცენარი, რა. მაგრამ რის თქმა მინდოდე, ამის შემდეგ გავირკვეთ, უნდა ვიცოდეთ სწორად, თუ დანიშნულ შემთხვევაში ჭორა გამოგვია, მე მგონი ჩვენ არ გვაგადრება, მაგრამ თავარი ის არის, რომ ჩვენ არ უნდა ავაგოთ რაღაც ესეთი პირამიდა, იმაზე რაც ჯერ არ ვიცით, ან ქვიშასა. გასაგებია, ჩვენ მე ამიტომაც გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ ჩვენ შეიძლება სანამ იმდინარეობს გამოძიება, სანამ იმდინარეობს სასამართლო პროცესი, ვერ ვისაუბროთ ამ საქმეზე, მაგრამ ფაქტია, რომ ამას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა დასავლეთში და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენ ამას ყოველდღურად ვისმენთ, ძალიან მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ უყურებენ დასავლელი ბიზნესმენები ჩვენს ქვეყანას ინვესტიციებზე საუბრობთ, ხო? ეხა არა გვაქვს ამაში კარგი სიტუაცია, ხო? ეხა ხან მეოთხე ვართ, ხან პირველი რეფორმატორები ვართ, გვეუბნებიან და როდესაც მართლა ღრმა გამოკვლევა ჩატარდა 100-ზე მეტი პარამეტრით, ხო? სადაც ინსტიტუციური მოწყობიდან დაწყებული და ყველაფერზეა საუბარი, დარგებიც არის განხეული და იქ 129 ქვეყანაში 93 ადგილზე ვართ. ამაზე როგორ ვართ, ერთი ძალიან მაინტერესებს, ხო? ანუ ეს არის გამოსასწორებელი, ხო? კი ბატონო, ბატონო პაატა, როდესაც სოფლიოს წამყვანი მედია საშუალებები, გივე ფოქსი, როდესაც ეხმაურება ამ საკითხს, ეჭქვეშ აყენებს მიმდინარეობას საქმისას, რომელსაც ეცნობა ასევე დასავლური ბიზნეს ელიტა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ქვეყნის იმიჯზე რამდენად იმოქმედებს? სწორედ ამაშია პრობლემა ჩვენთვის, თორე ის როგორ ვითარდებოდა მოვლენები, ეს ძალიან რთული საკითხია და ეს არის ამ სასამართლოს გადასაწყვეტი და გამოსარჩევი. ჩვენ ახსენეთ, რომ ფოქს მოაჩვენა ცხინვალში დაბობის ქვეშ მოყოლილი ბავშვის ინტერვიუ, ხო? მე ჩვენ ხო ვიცით, რომ რა იყო სინამდვილეში, ამიტომ მე სანუ შევხედავთ რა. იქაც არის განსხვავებული ხედვა, იქაც არის ადამიანები, იქაც ჟურნალისტები არის, რომელიც შეიძლება სკანდალს ეძებენ, ხო? ამიტომ მოდი ესე ყველაფერი ამას ესენ მარტო მარტო შევხედავთ რა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რა თქმა უნდა, ცუდია, როდესაც ქვეყანაზე ცუდი ინფორმაცია არსებობს. ამ კონტექსტში ისარგებლებენ ამ შემთხვევაში დასავლელი ბიზნესმენები, ხა მარტო ფოქს არ დავეყრნათ და არა, რა თქმა უნდა, მარტო ფოქსი ხო არ არის, არა, ბევრი სხვა ინფორმაცია მაგას ვამბობ. მარტო ფოქს უნდა რაღაცა გააშუქო, ეს არ ნიშნავს, რომ ისია. სწორედ ამას ვამბობ. ჩვენი ამოცანა, ჩვენი ჩემი ყველაზე ამოცანა ის არის, რომ საქართველოს უკეთესი ქვეყანა გახდეს. ჩვენ გავიყოთ მაქსიმალურად კრიტიკულები ყველას მიმართ, ვინც ამას ხელს გვიშლის. შეიძლება იყოს თავრობა, შეიძლება ოპოზიცია და შეიძლება ვიღაც. მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად, თქვენ აბსოლუტურად ვერავდნენ, ანუ გია, ეს ჩვენი გადასახადი ფულია, ჩემი და თქვენი და იმიტომ რომ ცოტას ჩვენს შეხედით, ხო? ალბათ თქვენს გადასახადის ფორმით. ჩვენი გადასახადია, ხო? ამდენ ჩვენ უნდა გვედარდებოდეს და უნდა ვიდგეთ სამართლის ხარეში. მაგრამ თუ კი აღმოჩნდება რომ გადასახდელი გვაქვს, მას ჩვენი ღირსების საკითხია რომ გარდავიხადოთ, ხო? სწორედ ამდენ ჩვენ თვითონ გარკვევა გვქონდა. დაგვიკის რა ეს თანხალოდენის არბიტრაჟო სასამართლო გადაიხადეთო. გასაგებია. დიახ. მე დეტალებს ღმათ არ ვიცი, მე არ შემიძლია უფრო ღმათ შევაფასო, მაგრამ როგორც გვაი ჩვენი საქმე, ეს ბოლომდე მაინც არ არის გარკვეული. კი ბატონო, ოღონდ ერთ რამეს დავამატებდი, ვიდრე გავაგრძელებდით ამ დისკუსიას. თავად მხარე, ანუ დაკავებულები ამ შემთხვევაში და მათი ადვოკატი ამ აცხადებენ, რომ ბიზნესმენებმა სასამართლოში 97 მილიონი მოიგეს და საქართველოსთან სავაჭრო ნამდვილად არ ჰქონდათ საქმე. ესეც ცოტა კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, თუ ადამიანებმა 100 მილიონი მოიგეს, ქთამსიქით რაც გააზრებს. ძალიან რთული საქმეა, ხო, თავისთავად და მე ვიტყვი, რომ თლად კარგი არ არის, მაგრამ გავანებოთ ამ საქმეს თავი, ხო? მე მინდა მაინც დაუბრუნდე ყველაზე ცუდი, არც Fox News-მა რა აჩვენა, არც ეს არის მაინც და მაინც პრინციპული, იმიტომ რომ დღეს ეს აჩვენა, ხვალ იმას აჩვენებს, ხო? მაგრამ თავარი არის, რომ ისრაელი საგარეო საქმეთა სამინისტრი, ისრაელი არ არის ჩვეულებრივი ქვეყანა, ეს უნდა გვესმოდოს, ხო? ისრაელს აქვს უზარმაზარი გავლენა გლობალურ პოლიტიკაზე და მათ შორის ესე რომ ვთქვა, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებზე. გავანებოთ თავი PR-ს, რა თქმა უნდა, გავანებოთ თავი PR-ს და მოდით ვილაპარაკოთ ვილაპარაკოთ ამის შედეგები, რეალური შედეგი, ინვესტორებსაც თავი გავანებოთ, ხო? ვილაპარაკოთ პოლიტიკურ შედეგებზე, რა შეიძლება ამას მოყვეს, ხო? თუ ესე იგი საგარეო საქმეთა მინისტრი აკეთებს ჩემი საზრით წარმოუდგენელ მომართვას, მე ხალხი სიმართლე გითხრათ, დღესაც არ მჯერა, რომ ესეთი მომართვა შესაძლებელი იყო.
რო საგარეო საქმეთა მინისტრი, ჩვენ საგარეო საქმეთა მინისტრი ეუბნება, რომ შეწყდეს სისხლის სამართლებრივი დონე. რას ნიშნავს? ხო, თუ ან ვაშაძეს რა უფლება აქვს ამაში ჩაერიოს, ხო? ანუ ვაშაძეს პირდაპირ უნდა გაეცა პასუხი, რომ მე რა უფლება მაქვს ამაში ჩაერიო და რატომ მომართავ მე? აი ეს არის სწორი, იმიტომ რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი, ნუ ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებელი კი არ არის და რეიტინგებით ამოსაჩენია. ხო, თუ ტონტა გამოუზანოს თუ როგორ მე რაღაც არ მე მგონია რომ სწორი ინტერპრეტაცია გვაქვს ხელში. არა, ეს დაიბეჭდა ისრაელის ისრაელის ხო, აი ესეთი არაპროფესიონალიზმის არამჯერად ამიტომ. ხო, შემცეც ამ მოგვიყვება ერთ-ერთი სააგენტო ისრაელის რუსულებნევანი სააგენტო ის რუსი. რომელიც დაახლოებული ამ ადამიანთან. გასაგებია. ხო, არ ვიცი. მოდით, ეგეც პირადად მე ხო გეუბნები, ნუ მაგრამ გიასაც ეჭეკვარება, რომ ეს არის ძალიან გამართული. ეჭუკი არ მეპარება. არა, ეჭუკი არ მეპარება, უბრალოდ ხა ხან ხედავთ რეზონანსს და სიმძიმეს. არა, უბრალოდ წარმოუდგენელია, რა არის, იცი? თუმცა მე ამ ქვეყანაში აღარაფერი აღარ მიკვირს ხა, ხო? მაგრამ მეორე მხრივ წარმოუდგენელია ესეთი ტიპის მიმართვა, თუ არა ხარ 100% დარწმუნებული, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირი კონფლიქტი. ეს არ არის ჩვეულებრივი საქმე, როდესაც საგარეო საქმეთა სამინისტრო ესეთ განცხადებას აკეთებს მეორე ქვეყნის მიმართ, ამის შემდგომი ნაბიჯი არის დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტა. ჩვენს უნდა გვესმოდოს, ხო? თუ არ გადაიდგა ის ნაბიჯები, რაც არის ამ მომართვაში, ესე რომ ვთქვათ, მოცემული, ხო? ანი მინისტრის გადადგომა. რომელი მინისტრი? საგარეო საქმეთა მინისტრის. ნუ ყოველ შემთხვევაში კი ბატონო, თუ ეხა მაგრამ ეხა ისრაელში ესე არ ხდება, რომ მინისტრი ეხა თავის ინიციატივით ჩვენ ჩვენ ინტერესს და პირადად ამ საქმეთ და ეგრე რო იყოს, ცოტა სვანაერი ქვე ჩვენაერი ქვეყანა იქნებოდა მაშინ ისრაელი, ეგრე რო იყოს. უკაცრავად იმ ფაქტს რა უყოთ თავად პერესი რო დაინტერესდა ამ საქმეთ და ხო, არა, პერესი დაინტერესდა, ეს ყველაფერი გასაგებია, ხო? უბრალოდ აქ არის ორი მომენტი, ხო? ეხა მე ძალიან მაინტერესებს რა ხდება საქართველოსში ამ დროს, ხო? ანუ არაკეთებს კომენტარს პრეზიდენტის ადმინისტრაცია და აბსოლუტურად სწორად იქცევა, იმიტომ რომ პრინციპში ლოგიკა არის ესეთი, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია ძვერ ჩაერევა, ხო? დიახ. ანუ ზეპირად სწორად იქცევა, მაგრამ რა ხდება კულისებში ამ დროს საქართველოში მე ძალიან. გავცადა პრესაში ინფორმაცია, რომ შეიძლება ებრაელი ბიზნესმენები გაათავისუფლონ იმის სანაცვლოდ, თუკი აღარ გადაიხდი საქართველოს იმბლას, რომელზედაც საუბარია. არა, ეგ მოთხოვნაც ეგ იქნებოდა, თუ ეს იყო პოლიტიკური თემა, მაშინ მოთხოვნაც ეგ იქნებოდა, მაგრამ ეხა დიდი ბუდიშით, ეხა ეს ხო პირდაპირ შანტაჟია მაშინ. მაშინ რა გამოდის, რომ მათი გათავისუფლებაც ახლა ძალიან რთულია, იმიტომ რომ გათავისუფლება ნიშნავს აღიარებას, რომ ესე რომ ვთქვათ, ეს ადამიანები დღემდე იყოს იყვნენ ძევლები, ხო? ეს საქმე ყველა შემთხვევაში ბოლომდე უნდა მივიდეს, იმიტომ რომ კი ბატონო, მაგრამ თუ დააშავებს ხოლმე დასაკავებელები არა? არა, კი, მაგრამ გათავისუფლება რის სანაცვლოდ ძალიან მაინტერესებს? 87 მილიონის ანუ იმ არბიტ ეს უკვე შანტაჟია, ეს გამოდის, რომ საქართველოს ხელისუფლება გარკვეულწილად ეხლა ეს გამოდის შანტაჟი მაშინ, ხო? ეს კიდე უფრო წარმოუდგენელ სცენარს მეუბნებით. ანუ რაც დღეს ხდება, ეს არის უკვე ცუდი. ეხლა ჩვენ ვიხილავთ ვარიანტებს, რომელმაც შეიძლება კიდე უარესი სურათი მოგცეს საბოლოო ჯამში და გაირკვეს, რომ თურმე ხელისუფლება როგორ სიტყვის სასამართლო ის გაუძლებელობას გამოიტანს. ხო, მე ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ჩვენ გვესმის ასე შორიდან ვინ სავარდი ჩართულ ხალხს უფრო ესმის. ნა ალბათ ეს სისტემას არ დაუშვებენ, თუ რაღაც ნაბიჯი გადადგმულია, შეესაბამება რომ დაასაბუთონ. ყოველ შემთხვევაში თუ არ დაასაბუთებდა, საერთაშორისო და ადგილობრივი დონეზე საკმაოდ სკანდალური იქნება და ბევრად უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება, თავისთავად ხდება. მე ვფიქრობ, რომ ესე ტრაგიკულად არ უნდა იყოს საქმე, მაგრამ მეორე მხარე, რაც ეხლა თქვი ჩვენ და რომელსაც ალბათ უნდა დააბრუნდეთ, არის ის 90-იან წლების საკითხი. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მე მეცაც გეტყვით, ეს საქმე შეიძლება და არ ყოფილიყო წაგებული. იცით როგორ? რომ მიუშვეს ეს საქმე, ეს ეგრე ხო არ არის, კაცო? იმიტომ რომ როგორ მივიდა არბიტრაჟამდე ეგრე? კი ბატონო, არ არის ხო საქართველოს სამხმობაზე. მარტივი არგუმენტი არსებობს. იცით, თვითონ დაეწყოთ იმ კონტრაქტის დადების გამოძიება. როგორ დაიდო, რა გარიგება იდგა კონტრაქტის უკან და ეს იქნებოდა იგივე ლონდონის არბიტრაჟო სასამართლოსთვის გარკვეული არგუმენტები ქართული ხელისუფლების მხრიდან. რატომაც ეს არ მოხდა? გასაგები, 90-იანი წლების წლებში დაშვებული შეწყვეტების გარკვევა, ესეც მოდით სასამართლოს მივანდოთ და მათი კომპეტენცია, მაგრამ ჩვენ გავარკვიეთ რა მდგომარეობა ბიზნესში და როგორ ჩანს ყველაფერი ეს უცხოური თვალით დანახული საქართველოს როგორია ბიზნესის თვალსაზრისით, ამაზე ვისაუბრეთ გადაცემაში რეკლამის შემდეგ. მით უმეტეს, რომ ამასთან დაკავშირებით უამრავი რეიტინგები გამოქვეყნდა სულ რაღაც წლის დასაწყისში. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ დავუყოთ. Ну,
როცა ფული მაშინ ასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს ჩვენი სტუმრების საკმაოდ აქტიურად ჩაერთვენ ამ საკითხს განხელვაში და აინტერესებს პრეისტორია ამ საკითხების, მაგრამ მე უფრო მაინტერესებს თქვენის აზრით, მე თქვი როგორი მოქმედებს მეთქი დასავლელ ინვესტორებზე ეს საკითხი, იქიდან გამომდინარე რომ მაინც ბიზნესთან დაკავშირებით სულ უფრო ხშირად და ხშირად ისმის, ესე ვთქვათ, გავრცელებული მოსაზრება, რამდენად თავისუფალია ბიზნესი, რამდენად კარგი ქვეყანაა საქართველო იმისთვის, რომ ბიზნესი აწარმოოთ. კი ბატონო, ბიზნესის დაწყებისთვის შეიძლება ნომერ პირველები ვიყოთ ქვეყანაში, ჩვენთან ადვილია ბიზნესის დაწყება, მაგრამ რამდენად ადვილია მისი ხაფანში ჩადებული ყველია ბიზნესის დაწყების. რატო ბატონგია, რამდენად აი გეუბნებით რეიტინგი ამას, ეხა ბიზნესის, ეხა დასავლელ ინვესტორებზე მოდით რა, ეხა არასერიოზულად ვსაუბრობთ. გადავხედოთ საქართველოს საინვესტიციო რუკას, სულ ამაზეა ლაპარაკი და გაბურგულია. სად ხედავთ საქართველოს რუკაზე თქვენ დასავლელ ინვესტორებს დღემდე? საერთოდ არავინ არ არის. ვინ არის? რა, ძალიან მაინტერესებს. ორი ამერიკული კომპანია იყო ორივემ დატოვა საქართველო. დიახ. ვინ არის სერიოზული დასავლელი ბიზნესმენი საქართველოში? ნუ ჰა, ერთი შეიძლება დავასახელოთ, კანტიკუნდათან ორი. დაანჩენი არის პოსტსაბჭოთა, რასაც ვიღებთ ამ იმისთვის. სახელმწიფო კაპიტალი. დიახ. ეხა არაბული კაპიტალი და აბსოლუტურად გაუგებარი ოფშორული კაპიტალი. სად არის საინვესტიციო რუკა? დავიდოთ მე და თქვენ, დავჯდეთ, დავკარგოთ 1 საათი და მიპოვეთ თქვენ დასავლელი ინვესტორი. არც მოსულან, არც მოდიან და არც აპირებენ მოსვლას. იმიტომ რომ საქართველოს საბოლოო ჩამოყალიბდა ნომენკლატურული კაპიტალისტური ურთიერთობები, ეგრეთ წოდებული ფსევდოლიბერალური მიდგომები, ხო? ყველა მიმართულებით გამოიჩეკა მონოპოლიები. აი ეს არის ის ფსევდოლიბერალიზმის შედეგი, რაც ტარდებოდა ამ ბოლო პერიოდში. ნომენკლატურული კაპიტალი, ნომენკლატურა გახლავთ ბიზნესის დირექტორი. ეს არის რეალური ვითარება. ეს დასავლელი შეიძლება ესმით. ბაშენ ბატონ პაატას ვკითხოთ, თქვენ ვერ ხედავთ საინვესტიციო რუკაზე ესეთ ფულ მოთამაშეებს? ერთი დამისახელეთ სერიოზულად. ო არა, მინდა საკითხავ, რა თქმა უნდა, ვიზიერ ძალიან ცოტაა, უფრო მეტი არის წვრილი და ნაკლებად მნიშვნელოვანი საქართველოში. სერიოზული, ვთქვათ, სახელების კონე კომპანიები რამოდენიმე ბანკია, HBC და ეს ჩვენ რომელიც ძალიან მცირე სეგმენტზე შევიწროდეთ, ძალიან ცოტა ვიზიერებ ამ მოსაზრებას. ბევრი შეიძლება ყოფილიყო ამის მიზეზი, შეიძლება დავაბრალოთ ომსაც, შეიძლება დავაბრალოთ ფინანსურ კრიზისსაც, შეიძლება დავაბრალოთ რომ ინფორმაცია საქართველოს რეფორმებზე არის ჯერჯერ გარცელების პროცესში და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი შეიძლება იყოს ამის მისასი, მაგრამ ეს ფაქტია ჯერჯერობით. ბატონგიანი, დიდი ბოდიშით თქვენ სად მუშაობდით ადრე? იმეჩი ხარ მუშაობდით? აი ეს მერდოკზე რო ვსაუბრობთ, ეს ერთ-ერთი უცხოელესი მედია ის იყო შემთხვევით, ისინი ხوار გაყარა საქართველოს ხელისუფლება საქართველოდან. ხوار გახსოვთ ეგეთი ფაქტი იყო. და ამას რა შედეგი შეიძლება მოყოლოდა თქვენი აზრით? და მერდოკი ძალიან მნიშვნელო ფიგურა იყო, ხო? ეს თქვენ რა გონიათ, ინვესტორები არ უყურებენ ამას? ან წელს დავოში, ან წელს დავოში, ან წელს დავოში, ან დავოში, მხოლოდ ერთადერთ მიზეზად და დავოში რო ჩავლენ ეხლა და ნახავენ, რომ 119 ქვეყანაში გასაშუალებული რეიტინგი ქვეყნის არის 93 ადგილი, სასამართლო პრაქტიკულად არ არსებობს იმ რეიტინგებით, რაც ფუნდამენტური ღირებულებაა ლიბერალური სამყაროს, მინორიტარი აქციონერის უფლებები. 125 ადგილზე ვართ 119-ში, ანუ საერთოდ არ არსებობს ეგეთი უფლება, მინორიტარი აქციონერის გაგება არ არსებობს და პირიქით გეტყვით, რომ მაჟორიტარ შეუძლია 5%-ამდე, ესე რომ ვთქვათ, მოწილე უბრალოდ წაართვა წილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რომელ ლიბერალურ სამყაროს, რომელ საინვესტიციო გარემოზე ვლაპარაკობთ? პოლიტიკური რისკებით არის, ესე რომ ვთქვათ, გაჯერებული მთლიანი ეკონომიკა. და დიდი ბოდიში ზოგიერთი ქალბატონი და ვაჟბატონი, ხო, პარლამენტის ტრიბუნიდან გადაგდებული ყავს 10,000-ობით ადამიანი ბიზნესში და მოძღვრავს დღესაც პარლამენტის ტრიბუნიდან. ქალბატონი და ბატონი ვინ არის? Ну, რა მნიშვნელობა არიან ეგეთები რა? ვიცით ყველა. მე რა გეტყვით? კარგი, ბატონო, ბატონო, თქვენ წესები და პოლიტიკური რისკები არსებობს ქვეყანაში საკმაოდ მაღალი, რის გამოც დაუშვათ ინვესტორები ეკრძალვიან საქართველოში ინვესტიციების ჩადებას. პოლიტიკური რისკები მაღალია, შეიძლება ეს არ იყოს ყველაზე გადამწყვეტი მიზეზი, თუ რატომ გვერიდებიან ჯერჯერობით. აი რა არის თქვენი კონკრეტულად თვალთახედვით, როცა აკვირდებით ამ სფეროს? არის შეფასებისაგანი პოლიტიკური რისკი, მოგების მიმდების შანსი, სტრატეგია და ასე შემდეგ. ან ძალიან ბევრი სხვადასხვა რაღაცა არის. ეს ავსი გადაწყვეტილება გვიგული ამასთან დაკავშირებით ხელოვნებაში მაგ პოტენციურ ინვესტორებს ჯერჯერობით, ესეა რაც არის. თქვენ ფიქრობთ, რომ მაინც 2008 წლის ომმა გარკვეულწილად მნიშვნელოვნად იმოქმედა ამ საკითხზე?
რა თქმა უნდა, იმოქმედა. ბატონო, გემ ახლა მოიყვანა მაგალითი, რომელიც 2008 წლამდე ხდებოდა, 2007 წლის მოვლენებს უკავშირდება. საქართველოში პერმანენტულად, არა მარტო ამ, არამედ ინე ხელისუფლების დროს იყო რისკები. Permanentulo da riskebi chon. Chekhov saubrobt imazero chore liberaluri tsotsa garemos kvnit chmetan aris qvelaze liberaluri garemo biznesis ketebostan dakavshirebit. Anu ar aris es isi tsetsa. Isi dra ragas garemo rom aris es arnishnabs u qolofiri aris ukve mzidveli da ukve misagrebi, kho? Ti. Qvelaze es makroekonomikurat თვანაც ისე დრო შეხედოთ ჩვენ სტაბილურობას ძალიან სერიოზულ სიგნალს აყენებს იგივე მონეტარული პოლიტიკა და ფისკალური პოლიტიკა იმ თვანაც ისეთ რო ძალიან ბევრი ხარჯებს სახელმწიფო კერძო სექტორის მაგივრად ძალიან ბევრი პროექტია წარმოცხებული სახელმწიფოს მიერ მათ შემდესაც შეიძლება ეს ყველაფერი სხვანაირად გაკეთებულიყო ძალიან ცენტრალიზებული არის პოლიტიკა საქართველოში ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მიიღება ძალიან მაღალ დონეზე როდესაც არ არის საჭირო უბრალოდ იგივე მაგალითად ძალიან კარგი ხო მესტია დიახ. მესტის მშენებლობა ფაქტურად მესტის საგრებულოში, ვინა რა, როგორ ადგილობრივი ხალხი საერთოდ არ აჩანს. დიახ. ეს ამ მაგაზე მარტივად შეხედეთ რა. ვინ აშენებს მესტიას, ხო? ვინ აშენებს? ვინ დააშენებს, ვინ დააშენებს და ვინ აშენებს, ხო? აი ეს არის განსხვავება. ვინ იღებს გადაწყვეტილებებს აი ესეთ პროექტებთან? ყოველ შემთხვევაში ჩანს, რომ ჯერ ერთი რეკლამას რო უყურებ, რეგიონის გუბერნატორის აპარატი არის ჩართული და ასე შემდეგ, ხო? ანუ საკმაოდ ცენტრალიზებულია. თავისუფლების ხარისხი სინამდვილეში არცისე მაღალია პრაქტიკული თვალსაზრისით, ხო? ამიტომ რომ შეიძლება აქ მეორე საკითხიც იყოს. შეიძლება ის ადამიანები, ვინც პოლიტიკაში არიან, ისინი ცდილობენ რაღაც შედეგები ხავს დაანახონ, რომ აი გავაკეთეთ, წინ წავედით, უკეთესია ვიდრე გუშინ იყო. ამიტომ ეს რა თქმა უნდა საჯარო რესურსებს ამ საკუთარი მიზნის ამოცანისთვის პერმანენტულად იყენებენ. ეს პოლიტიკის დამახასიათებელი თვისება ნებისმიერ ქვეყანაში. ეს ხადია, რომ საჯარო რესურსების გერძო ინტერესებიდან გამოყენება არა ცული გაგებით, არამედ იმიტომ რომ ჩანდე, წინწახვიდე, გაკაჩო, ააშენო, ფასაჩინო გახადო ყველაფერი ესმის. ეს ყველაფერი პოლიტიკის ჩვეულებრივ ტრადიციაში ჯდება. მაგრამ ეს არის ის, რაც ჩვენ გვართმევს შანსს, რომ ჩვენი ბაზარი მივაწოდოთ სერიოზულ ინვესტორებს. მაგალითად, იაფი მუშახელი. დიახ. კარგი ადგილმდებარეობა, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ, ხო? რაც ჯერჯერობით არ ხერხდება ბოლომდე. მაგრამ შეიძლება მოხდეს ჩემი მიდგომა ესეთია. ხართ ამ საკითხში ჩემი მიდგომა ძალიან მარტივია. სპეციალისტი ხართ, რომელსაც მაგალითად უნდა მოვიდნენ და კითხონ რჩევა, ხო? ესე ვთქვა, კარგი კითხებიან ხოლმე მოდი. კი, მეკითხები. რა თქვა? თქვენ ურჩევთ ხოლმე ესე რომ არასწორია და უშოთ იგივე თუნდაც ავიღოთ ხართ ძალიან ახლო მოდაში ეს მესტია. მესტიასთან დაკავშირებით ცენტრალიზებული გადაწყვეტილება, ხო? არ ურჩევთ ხოლმე რომ აი ესეთი სახით გადაწყვეტილების მიღება არ არის სწორი. აზარალებს კიდე გეუბნებით მე ხელფოს არავინ არ მიხდის ეს შეები გავცე ხო? თუ შევასმინე ესე იგი აპელი არ რჩევა ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიმღებებს თქვენ ესე ფიქრობთ თუ არ ფიქრობთ რჩევა აკლია გადაწყვეტილების მიმღებს კიდე ერთხელ ყველაფერი არის მიდგომის და ხედვის საკითხი ხო? როდესაც ამოცანა გაქვს ესეთი რომ მოიგო შემდეგი არჩევნები და ამ არჩევნებზე მიხვიდე აღშენებული გზით ქალაქით ან რაღაცით რა თქმა უნდა საჯარო რესურსებს ამას მოახმარ. მე ესეთი ამოცანა არ მიდგას, მე უფრო გრძელვადიანი ამოცანა მიდგას. მე მინდა ქვეყანაში დიდხანს ვიცხოვრო და ჩემი შვილებიც არ ინეროს. ასე გრძელვადიანი პერსპექტივით ვერ გავიგე. პოლიტიკოსებს ესეთი გრძელვადიანი პერსპექტივა ბუნებაში არ აქვს. ძალიან არა, მესტიაში რო რაღაცა გეტყვი ეს. მესტია პირობითი მაგალითია, მაგრამ მე აბსოლუტურად ერთხმები ბატონ პატას იმაში, რომ ესე რომ ვთქვათ, სახელმწიფოს ჭირდება გრძელვადიანი პოლიტიკა ეკონომიკური, ხო? ჩვენი ხელისუფლება მუდმივად ტაქტიკური, მოკლევადიანი ამოცანებით საზრდოობს და ამოცანებს ასრულებს და ანუ გრძელვადიანი ხედვა ან არა აქვს ან თუ აქვს უბრალოდ დრო არ ყოფნის არასოდეს რომ იმას მიზდიოს. ანუ მე უფრო მე ესეთი კითხვით ვიტყოდი, როგორ წესი ამ თავრობას ან ნებისმიერ თავრობას აქ ესეთი მიდგომა თავრობას დემოკრატიულ სამეცნიერო არ შეიძლება კონდეს გრძელვადიანი პერსპექტივა პრინციპში, მეტად გრძელვადიანი ისინი აღარ იქნებიან. მათი გრძელვადიანი და მთავრდება მოვალე არჩევნით. მაგრამ ეს არის ლოგიკა. ყველა ქვეყანაში და ობამასაც იგივე პრობლემა და შეხედულები ვითარდებიან ესე. განსხვავება არის ძალიან მარტივი. მე გეთანხმებით, რომ პოლიტიკური ამოცანები არის პოლიტიკური ამოცანები, მაგრამ არსებობს სახელმწიფოებრივი ამოცანები, ხო? როდესაც მაგრამ არის ორი ტიპის ხელისუფლება. ერთი, რომელიც რა თქმა უნდა თავის პოლიტიკურ ამოცანებს
ასრულებს, მაგრამ ამას უქმდებარებს სახელმწიფოებრივ ამოცანებს. ანუ შეგუებულია წინასწარ, რომ ესე რომ ვთქვა, შეიძლება ხელისუფლებიდან წავიდეს, ხო? და არსებობს მეორე ტიპის ხელისუფლება, რომელიც არც უშვებს, რომ ხელისუფლებიდან შეიძლება წავიდეს და ხელისუფლება არის თვითონ. ანუ საკუთარი პოლიტიკური ამოცანები გაიგივებული აქვს სახელმწიფოებრივ ამოცანებთან. აი პრობლემა ეს არის, ხო? პრობლემა ჩვენ გვაქვს აი ესეთი ტიპის. ობამა, რა თქმა უნდა, აქვს იგივე პოლიტიკური ამოცანები, მაგრამ არასოდეს ის არ გადადგავს ნაბიჯს, რომელიც შეიძლება არ იყოს სახელმწიფო ინტერესებში, ხო? დემოკრატიული სამყარო ბოდიში რომ გაწყვეტინე, მაგის ვერ დაგეთონ და ახლა ვეკითხოთ რა. მან მიიღო ორი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რაც მოვიდა ხელისუფლებაში. ეს იყო უდიდესი ემისია დოლარის, რომელიც დოლარის კრახის საფუძველი შეიძლება გახდეს და მეორე რეფორმა, ეგ ეწოდებული რეფორმა, ანუ უკვე რეფორმა ჯანდაცვაში, რომელიც ასევე ამ სისტემის კრახით შეიძლება დამთავრდეს. კი, შეიძლება დავთვალოთ. პოლიტიკური ამოცანები და უფრო მის წინაშე ვიდრე რაღაც სტრატეგიული ან იდეოლოგიური ხედვა. კი ბატონო, მოდი, აი პრობლემას თავი დავანებოთ, მან უკეთეს ის ალბათ თავის კვერდზე საკურეგულო დაწერილს და მოკლემარცხი და პრობლემა დიდი. ძალიან ძალიან საკამათო არგუმენტია, შეიძლება არა, მაგრამ ალტერნატივა რა ქონდა, მაშინ ეს უნდა განვიხილოთ, ხო? სახელმწიფოებრივად ვამბობ ამ შემთხვევაში და არა პოლიტიკურად. შეიძლება პოლიტიკოსებს ეშლებოდეთ, მაგრამ აშკარად გამოხატული სახელმწიფო ინტერესების საწინააღმდეგო სახელმწიფოებრივად მოზრუნე პოლიტიკოსი არ მიდის არასოდეს, ხო? ჩვენთან ესეთი ცნობა. ჩვენთან პოლიტიკა და სახელმწიფო არის გაიგივებული, ანუ საკუთარი პოლიტიკური ინტერესი არის სახელმწიფო ინტერესი. გასაგები. რა იყო ბოჩი, მოდი დავილაპა ვილაპა გზებს გავანებოთ, ეხა მესტეიში რაღაც გაკეთებ მოხარული ვარ, მაგრამ ეხა ჩვენ იმ სოციალურ ფონზე, რომელიც დღეს ქვეყანაშია, ხო? ეხა ეს მუდმივი ზეიმები, მუდმივი კონცერტები და ეს ყველაფერი რას ნიშნავს? მოდით ამაზე ვილაპარაკოთ. ნიშნავს, რომ აი როგორი ქვეყანა გვაქვს? ხო, არა, რა არის ეს? ანუ ეს არის რომაური, ეს არის ძალიან ძალიან ძველი პრინციპი, ნუ ეხა პური და სანახაობა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ უკვე პური რო არა გაქვს, სანახაობა მაინც უნდა მისცე ხალხს, ხო? ანუ ეს არის შიგა პოლიტიკური მოხმარების, ჩემი საზრით, რა თქმა უნდა, საკმაოდ უგემონო შესრულებული, ესე რომ ვთქვა, აი ამ საკმაოდ გაუგებარი პრინციპის რეალიზაცია. მე სხვანაირად შევხედავდი თემას ფუნქციონ, უბრალოდ ასეთი კუთხეც მინდა. სადაფიარებს დიდი ბუდიში თის კონცერტი სად გამართა ბათუმი? ვისაჩვენებს? ჩვენ გვაჩვენებს, ხო? ეხა ინვესტორის მოსაზიდად როგორი უნდა იყოს ბუჩელი, როდესაც არა, დიდი ბუდიშით რომ ქვეყანაში გადაიცემოდა ეხა. კარგი, ბატონო, ფანტასტიკეს შეიძლება სხვანაირად მინდა შეგეხედოთ. იგივე ბათუმი კონცერტი, ამში პრობლემას ვერ ხედავთ, უკვე ეს არის ორგანიზებული ადგილზე და ხალხმა იცის რანში დაიხარჯა ეს პული. თუ კი საბადო სამდენი დაიხარჯა ქვეყანა. ხო, მაგას მომწონს. როდესაც ცენტრ ხალხი თანახმაა, რომ ამ ხელთან ხა ამ ეტაპზე იხარჯებოდეს. ხო, რა თქმა უნდა. მეტი მეორე მაგალითად იგივე საგადასახადო სისტემა როგორ არის, ხო, აწყობილი, თქვათ. იგივე ადგილობრივ თვითმმართველობას თუ შეუძლია. Ну, а амсуфлебები თუ არა, რომ უფრო რამდენი უნდა ყოფილიყოს ეს თვითმმართველობა? ამ შემთხვევაში აქვს თუ არა საშუალება იმისა, რომ მაგალითად მიიღოს გადაწყვეტილებები, რეალურად მიიღოს გადაწყვეტილებები. იმასთან დაკავშირებით, რომ აღას ააშენოს და ამშვენოს თავისი კუთხე კონჭული და შესაბამისად ინვესტორისთვის ის საინტერესო და ინვესტორისთვის მიზნობრივი გახადოს ის, ხო? ანუ ამდენ ადამიანზე აქ ამ ქვეყანაში რეალური დალოფლება მიიღოს გადაწყვეტილება თავისი ფული როგორ უნდა დაიხარჯოს. ამაზე ალაპარაკი. თვითმმართველობა რეგიონალიზმი, თუმდაც ფედერალიზმი დავარქვით, იმას ნიშნავს, რომ უფრო მეც აქ ბევრ საკითხებში. კი ბატონო. დღესაც ძალიან ცენტრალიზებული სუ ტენდენცია, მაგრამ მე მგონი თუ კი ჩვენ შევძლებთ ამას ინტელექტუალურად, შევხედავთ ამას, დავინახავთ რა აკუპირატესო აი იმას ამას, ხედავთ რა უარყოფითი შედეგები მოაქვს ამ ხელისუფლების ცენტრალიზებას. ნებისმიერი ადამიანის ხელში რა წინამთავრობები არის, ყოველ ცენტრალიზებული ისეთები იყო ზუსტად. რა თქმა უნდა, ცენტრალიზებული. ანუ არ არის განსხვავდებით ამ შემთხვევაში წინა ხელისუფლებისგან, როცა ცენტრალიზებაზე საუბრობთ და თვითმმართველობებს იმდენი უფლება არ აქვს, თუნდაც საკუთარი ბრიდი და რეგიონი წარმართონ რამე საჭირო. ანუ ჩვენ თუ შევძლებთ ან ინტელექტუალურად ამ გარდა ხა შევიტან საზოგადოებაში და თუ კერძო მესაკუთრე რეალურად გახდება თავის ინტერესების დამცველი და იმ ფულის დამცველი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, ეთქვი, კი მე ჩემ ფულს ათხარჯო. კი ბატონო. აი ესე თუ შეხედავთ. აქ არის ერთი უბრალოდ საგადასახადო კოდექსი, საგადასახადო პოლიტიკა შეეხო ბატონი პატა და მინდა აი ბოლო კოდექსიდან მოიყვანო ერთი მარტივი მაგალითი, ხა დეტალებში არ შევა. საერთაშორისო გადაზიდვებთან დაკავშირებით, ხო? ანუ კითხვადი არ არის, საერთოდ ვერ გაიგებ რა წერია, ხო? ანუ
და აბსოლუტურ გაუგებრობაშია ეს ყველაფერი. საერთაშორისო გადაზიდვები არის ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკური ფუნქცია. ჩათვალეთ, რომ ეს არის ერთადერთი თემა, რითაც ჩვენ შეიძლება პერსპექტივაში საინტერესო ვიყოთ მთელი მსოფლიოსთვის, ხო? ანუ ჩვენი ტრანზიტული ფუნქცია შევასრულოთ, ხო? ამ დროს ხდება ტორპედირება ამ თემის, აბსოლუტურად გაუგებრად, რაც ფაქტიურად რაც ქმნის საფრთხეს, რომ საქართველოს კონკურენტუნარიანობა ამ მიმართულებით დაკარგოს ამ დერეფანმა, ხო? აი ეს რაღაცეებზე გზელვადიან გათვალს ვინმე საკეთებს თუ დღევანდელ გაფარსვაზეა მარტო ლაპარაკი და ამით ჩვენ მარტო ესე რომ ვთქვათ ფინანსურად კი არ შეიძლება ვიზარალოთ და ბიზნესმენებმა კი არ ვიზარალონ ქვეყანამ ფუნქცია დაკარგოს თუ აქ არ იქნა ზუსტი გაგება რა წერია იმ კოდექსში ვერ გაიგო ვერავინ რა რა წერია საერთაშორისო გადაზიდვები გასაგებია როგორ უნდა მივიდეთ იმ გარდატეხამდე რომელზედაც ბატონი პაატა საუბრობდა როდესაც თვითონ მოქალაქე თავისუფლად იკითხავს და მოითხოვს სად დაიხარჯა მისი ფული ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის დასკვნით ნაწილში და გველოდეთ გადაცემაში რეკლამის დროს ჩვენ დავუმატებთ მაშასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან პაატა შეშელიძე, გია ხუხაშვილი, ბატონ პაატა, თქვენ საუბრობდით რომ გარდატეხა უნდა მოხდეს თითოეული ჩვენთაგანის ცნობიერებაში. როდესაც თქვენ ფიქრობთ ჩვენ დღესაც არ ვკითხულობთ და არ ვსვამთ კითხვებს, სად იხარჯება თითოეული თეთრი, რომელსაც ჩვენ მიხდით? აი მე გეტყვით ძალიან მარტივ მაგალითს. ხშირად მე ძირითადად სტუდენტებთან მიწევს ურთიერთობა. მე გითხები, რამდენი გადაიხადე გადასახადი? მანამდე მინის ლაპარაკი ყველა ვიხდით გადასახავს. მე ვიკითხე თქვენ რამდენი გადაიხადეთ? მე რაღაც უნდა რამდენი გადაიხადა. თქვენს გაგიჭირდებათ დაზუსტებით თქმა დარწმუნებულიყავ, მიხედავ იმისა, რომ თქვენ ალბათ საშემოსავლოს როგორც მინიმუმ ეხდით. ჩვენ არ აღგვაქვს ზუსტი ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა არის ჩვენი მონაცემები. ყოველ შემთხვევაში შემიძლია ერთი გითხრათ, რომ არ ყოფნის ბატონ პაატა. თვითონ თემდე გადასახადებთან აი გამკლავება და ხელფასი ჯამაგირი რომელიც თქვენ გადასახადს ნუ აურევთ თუ არ გეცხნით ამ თვაზე დენის და კი ბატონო თქვა წყლის ჩვენ სამშენ კი ბატონო გადასახადა არა გადასახდელი გადასახდელი მოიხმარა გადაიხადა ზუსტად ისე როგორც მიხვდი მაღაზიაში შეიძლება იცი რონი ფუქს ახლა 100 მილიონი რომ უნდა გადაუხო ჩვენი გადასახადები თუნდაც გასაგებია გასაგებია შეცდომებს რომელსაც უშვებს ამ შემთხვევაში ჩვენი თავობა თუნდაც არა, ამ შემთხვევაში მე პიროვნებებზე ვლაპარაკებ ჩემზე და თქვენზე, რომ ჩვენ ზუსტად არ აგვაქვს ინფორმაცია სინამდვილეში რამდენი გადავიხადეთ მე და თქვენ. ახლა მე შეიძლება ცოტა უფრო ვიცი ჩემზე, ჩემ მიერ გადახდენილ გადასახადზე, მაგრამ ბერმა უბრალოდ არ იცის. მაგალითად, ხშირად ამბობენ, რომ აი მე ხო როცა ვყიდულობ მაღაზიაში რაღაცას, მე ვიხდი რაღაც გადასახადს. მე არ ვიზიარებ ფასად მიდგომა, შეიძლება ვყიდულობ მაღაზიაში, პურს ვყიდულობ პურს. გადასახადს იყიდის პურს გამყიდველი. თუ იხდის, შეიძლება არ იხდის. ისი ხდის თქვენ აფრშევა შეარეხა მაშინ შეიძლება თქვა რომ თქვენ უხდით მას კრედიტს მას უხდით ხელფას და ყველაფერს ეგრე არ არის იურიდიულ ეგრე არ არის თქვენ ყიდურობთ ფულს არანაირი სხვა ვალდებულება თქვენ აღარ გეკისრებათ ფული თქვენ გადაიხადეთ შემდეგ ის იურიდიულად გადაიხდის თუ არა ამ თქვენს მიერ აღებული ფულიდან მიმეს ამის გადასახადს უკვე მისი პრობლემაა იურიდიულად თქვენ არავინ არ მოკითხავთ არ მოგადგებათ სახლში თუ იმან არ გადაიხადა ხო სწორია იურიდიულად თქვენ ბმა არ აქვს ანუ თქვენ არ მონაწილეობთ ამაში იურიდიულად არა მაგრამ დგგ ანუ დამატებითი ღირებულების გადასახადი პრინციპში ჩემი გადასახადია მე ვიხდი იმ ფულს ის უბრალოდ აგენტია ჩემი რომელიც ამ ვალდებულებას ასრულებს საგადასახადოს და მიმართებას ნუ მე პლაბოლონდი არ ვიზიარებ მაგ მიდგომას მეთქი თუნდაც კოდექსში ესე წერია ყოველ შემთხვევაში კი ბატონო მაგრამ იურიდიულად ესე არ არის იმიტომ რომ თქვენ არავინ არ მოკითხავთ იმას. თქვენ გადაიხადეთ, თქვენ შეიძლება გნივთ. მე არ მომკითხავ. თქვენ, მაგრამ ის თუ არ არის გადახდილი ბიუჯეტში, თქვენ არ ხო, თქვენ არავინ არ მომკითხავ, ამას გეუბნებით რა. თქვენ მხოლოდ ნივთი იყიდეთ, თქვენ არ აგაქვთ საბუთი რომ თქვენ გადაიხადეთ გადასახადი. ეხლა რატო ეს შემთხვევით არ დავისხეთ საუბარი? ჩვენ არ აგვა გრძნობა, რომ ჩვენ ამაში მონაწილეობთ. ჩვენი თანამონაწილეო ჩვენი ნუ ახლა ჩვენი ადამიანების ბრალია ჩვენი ხალხი ჩვენი ბრალია ან ხალხისა არასათანადო თვითხავთ ხო არასათანადო ინფორმირებულობის გამო კიდე მაგათი ძალიან გвихარია ამოდენიმე დღეს იყო გავრცელდა რომ 1000 მილიონიუმის პროექტი კიდე გვალვის ხო რატო უნდა გიხაროდეს ეს რო გაძლევს? არ უნდა თავრობას ერთი თავრობა აძლევს მეორე. ხელში ხელისუფლება გვაწვის ამ ინფორმაციას ისე რომ უნდა გიხაროდეს. რატო უნდა გიხაროდეს? აი მომიშენე ერთი თავრობა აძლევს მეორე თავრობას ფულს რომ ან განხანძლოს ცხოვრება და არ შეგვეკითხოს ჩვენ თუ რა გვჭირდება ჩვენ. მე შეხედა. ხო? როდესაც თავრობა ერთი თავრობა აძლევს მეორე თავრობას ფულს, თავრობა ნაკლებად არის პასუხისგებელი თავისი ამომშველი სინაში და უფრო მეტი პასუხისგებლობა გიმ თავრობის სინაში ბოლო-ბოლო, ხო? აკეთებს არა იმას, რაც ჩვენ გვინდა, არამედ იმას, რაც სხვას უნდა, ხო? ჩემთან წდება, ხო, ეს კავშირი ერთერთმა. ეგერთ, თავი ეს ისე პოლიტიკურად რო თქვა და ეკონომიკურად რა ხდება? თავრობას უჩდება საშუალება, რესურსები, რომელიც სხვა შემთხვევაში კერძო ინვესტორს უნდა გამოიყენებინა, გამოიყენოს თავისი პოლიტიკური ინტერესების განხორციელებლად. თუნდაც იგივე მეთოდით ასაშენებლად
მაგრამ მორგებულია ეს ყველაფერი იმაზე, რომ გააკეთა მთავრობა. გესმით? და რა, მე სტილ ადამიანმა, რომელსაც გაუშტა ბიზნეს ალღო, ჩამოიყვანა რაღაცა, მინაჭე და მოაჭე და დააგოგზა და ამ შემდეგ. სულ სხვა რაღაცა არის. გესმით? რესურსების გადანაწილება, რა თქმა უნდა, როდესაც ისეთი მასშტაბურია, როდესაც საქართველოს ბიუჯეტი ამდენია და ამის ნახევარს უცხოელები გაძლევენ, ხადია გავლენა საფრთხეს, რაზე ხდება ყველაფერს, ხო? კი ბატონო. ზვირდება ყველაფერი. მუშახელიდან დაწყებული რესურსებიდან და ეს რესურსები რაც თავარია ეს მუშახელი უკვე აღარ არის საკმარისი იმისათვის რომ ხომ მე აკეთოს კერძო კომპანია ინვესტორებმა რაც წერამ თქვენ მათთვის აღარ არის მომზიდველი იმიტომ რომ ძვირია აქ რაღაცის კეთება კი ბატონო გია წარმოგიდგენთ ევროპელი ინვესტორისთვის უფრო მარტივია ჩინეთში რაღაცის დამზადება და ჩატანა ვიდრე საქართველოსში დამზადება და ჩატანა კი ბატონო მე ეჭვმა ბატონო გია ეთანხმებით ამ ყველაფერს არა მე იმას ვეთანხმები რომ ნუ ჩვენი ბრალიც ბევრი რამეა ხო და კიდე მეორე მაგალითს მოვიყვან ახლა ცოტა სხვა ოპერიდან მაგრამ 2-ში 2 იანვარს გამოვედი და პური ვერ ვიყიდე რაცაფერ ესე ისე ყობედობა და ვერ რატომღაც საქართველოს მოქალაქეებს მიაჩნიათ რომ ესე იგი მუშაობა არ უნდა დაებედოთ უნდა დაებედოთ დაებედოთ კუჭი სრული ჩახჩობა ვინაში და ამჟამად და ამჟამად ხო და ყოველას მიაჩნია ძალიან ცუდ ტონად რომ იმ დღეს იმუშავ. ერთი ორი რაჭველი იყო გამოსული და 50 კაცი რიგი იდგა. ანუ ვინც მიხვდა ვინ რაჭოს ალბათ გაუმართა წელს ძალიან. ვინც მიხვდა რომ ესე იგი ამ დროს ჯობია მუშაობა დაგებედოს ქვეყანაში სადაც ტოტალური მუშევრობაა რომ ამით ფულსაც იშოვი და თან ელემენტად მეტი საქმესაც გააკეთო. საკმარისი იშოვეს და აღარ უნდა იმშოვო. ყველაფერი კარგად გომარა. ეს გარკვეულ ძილად არის პრობლემა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ახლა ხუმრობა ხო ეს ლირი გადახევა. სინამდვილეში ხელისუფლება ზუსტად პოლიტიკური ელიტა მოვალე რომ აი ეს გაანათოს თავის საზოგადოება, აუხსნას მათი უფლებები და მერე გახდეს გარანტი ამ უფლებების დაცვის. დღეს პოლიტიკური ელიტა და არა მხოლოდ ხელისუფლებაზე ვსაუბრობ, ამიტომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საზოგადოება აბსოლუტურად აი ესეთ უმეცრებაში იყოს სამხრივ, ხო? და ანუ შეგვაჩვიეს ყველა აზრს, რომ ისინი კი არ მსახურებად კი არ მოდიან, მოდიან ბატონებად და როგორც იტყვიან, ისე იქნება და შენ კაცო გადასახადი კი არა, შენ ასე გიზამ, ისე გიზამ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ როგორც აჩვენებს ჩვენი გამოცდილება, ეს არ ეხება მხოლოდ ხელისუფლებას, იმიტომ რომ რაც არის და ფუნდამენტური სისხორცეული საკითხები პოლიტიკოსები ამ საკითხებზე არ საუბრობენ. ისინი საუბრობენ ვინის მოერევა, ვინ არის ცუდი, ვინ არის კარგი, ამაზე გველაპარაკებია. კი ბატონო, კარგით, მოდით დაველოდოთ მაინც როგორ განვითარდება ებრაელი ბიზნესმენების საქმე, საკმაოდ საინტერესო საკითხია და ალბათ ჩვენი ქვეყნის მომავალზე საკმაოდ მნიშვნელოვანია. მე არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ ჩემი გადასახადებიდან გადავიხადო ესე რომ ვთქვა ჩემი წილი იმ უთხოში და მაგრამ ამასთანავე არ მინდა არასამართლო ლუ სახელმწიფოში ვიცხოვრო, სადაც ესეთი შესაძლოა ცუდ ვარიანტს ვამბობ, ესეთი მეთოდებით, ესე რომ ვთქვათ, ადამიანებს ესე უცნაური მეთოდებით, თუნდაც სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე, არა სამართლებრივად ექცევიან. მაინც მეტი გამოვთქვათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მითუმეტეს ქვეყნის სასარგებლოდ. მე ფიქრობ, რომ საკონსულტაციო ბევრი ხალხი ჩართულია და ინფორმაცია საკონს გავრცელებულია, რომ კიდე რამის შეცდომა და იქნება დაშვებული. სერვისი საკითხია და მე მგონი, რომ კი ბატონო, გამოსულდება ეს. ძალიან დიდი მადლობა პაატა შეშელიძე, გია ხუხაშვილი, ჩვენი გადაცემის სტუმრები, მადლობთ იმისთვის, რომ მოგზანდა და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ზუსტად 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტროს ახალიაბებ მაკაცინცაძესთან ერთად, 10 საათზე პირდაპირი საუბარი და კაბერიძის სტუმრები იქნებიან მამუკა კაცი და ზოსოციც კარიშვილი. მე ხვალ 8 საათამდე გემჯდებით ნახვამდის.